მოგესალმებით, ეთერშია რუბრიკა გაიგემეთი კოვიდ-19-ზე, რომელიც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად მზადდება და ის გაეროს ბავშვთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. COVID ინფექციის მომატებული შემთხვევების ფონზე მნიშვნელოვანია ყველა რეკომენდაციის ცოდნა, რომელიც ჯანდაცვის სამინისტროს მიერ არის მოწოდებული. Დღეს განვიხილოთ ის რეკომენდაციები, რომელიც COVID-19-ის ბინაზე მართვის დროს არის გასათვალისწინებელი და აუცილებელია მათი ცოდნა. Პირველ რიგში აუცილებლად დარჩით სახლში და არ წახვიდეთ სამსახურში, სკოლაში, მაღაზიასა თუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში. Არ ისარგებლოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტით ან ტაქსით. Დროის უდიდესი ნაწილი გაატარეთ იზოლირებულად, ოჯახის წევრებისგან უშუალო კონტაქტის გარეშე. Იმ შემთხვევაში თუ ოჯახის წევრებთან კონტაქტი გარდაუვალია, ოჯახის ყველა წევრმა უნდა გამოიყენოს პირბადი. Არ გამოიყენოთ საერთო სარგებლობის ნივთები, მაგალითად ჭურჭელი, პირსახოცი, თეთრეული ტელეფონი და ასე შემდეგ. Გაანიავეთ ოთახი ხშირად, გაწმინდეთ და საგულდაგულოდ გაასუფთავეთ ხშირად შეხებადი ზედაპირები, ასევე სველი წერტილები. დასუფთავებისთვის აუცილებლად გამოიყენეთ ზედაპირები სადენზინფექციო საშუალებები, რომელიც შესაძლებელია გამოიყენოთ საყოფაცხოვრებო პირობებში. Აუცილებლად მიიღეთ ბევრი სითხე, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, არ მიიღოთ ანტიბიოტიკი ან სხვა რაიმე სახის პრეპარატი ექიმის დანიშნულების გარეშე. Ძალიან მნიშვნელოვანია იმის ცოდნა, რომ ხველის სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში უნდა მოერიდოთ ზურგზე წოლას. Ყურადღებით დააკვირდით საკუთარ სიმპტომებს, თუ თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა საგრძნობლად ან სწრაფად გაუარეს და გაქვთ სუნთქვის გაძნელება, დაგეწყოთ ქოშინი, ასევე სახის ან ტუჩის მიდამოს ციანოზი, დაუკავშირდით ოჯახის ექიმს ან 112-ის სამსახურს. ოპერატორი გააფრთხილეთ, რომ დადასტურებული გაქვთ COVID-19-ის ინფექცია. COVID-19-ის გავრცელების შესამცირებლად ატარეთ პირბადე დახურულ სივრცეებში, იქ სადაც დისტანციის დაცვა შეუძლებელია. Პირბადე სრულად უნდა ფარავდეს ცხვირს, პირს და ნიკაპს, დაიცავით სულ მცირე 1 მეტრიანი დისტანცია გარშემო მყოფებისგან. ხშირად დაიბანეთ და დაიმუშავეთ ხელები სპირტის შემცველი ხსნარით. Აუცილებლობის შემთხვევაში აქტივობები დაგეგმეთ ღია სივრცეებში დისტანციისა და ყველა რეგულაციის დაცვით. საყოფაცხოვრებო პირობებში ცხვირისა და პირის ლორწოვანი გასების დასაცავად აბსოლუტურად საკმარისია ერთჯერადი ქირურგიული ნიღბის გამოყენება, რომელიც არის ორფეროვანი, შიგნით არის ღია თეთრი ფერის, ხოლო გარეთა ფენა არის შედარებით მუქი ფერის, რომელიც შეიძლება იყოს ცისფერი ან მწვანე ან სხვა ფერის. შედარებით მუქი ფერით აღნიშნული ზედაპირი დაფარულია სითხის ამრეკლავის სპეციალური ფენით, რომელიც გარედან მოხვედრილ წვეთებს არაძლევს საშუალებას, რომ ნიღბის ფილტრმა შეიწოვოს და ირეკლავს ამ წვეთებს. ამიტომაც შედარებით მუქი ფერის ზედაპირი უნდა მოხვდეს გარეთ, ხოლო მეორე ღია ფერის ზედაპირი უნდა იყოს შიგნით, რომელიც ჩვენგან გამოსულ წვეთებს საუბრის ან დახვევების დროს შეიწოვს და არ მისცემს საშუალებას, რომ გავრცელდეს გარემოში და დაინფიცირდეს სხვადასხვა საკნები. ნიღბის გაკეთებას განსაკუთრებული მნიშვნელობა არ აქვს. ვიკეთებთ, გავშლით, რომ კარგად დაფაროს მთელი სახე, ცხვირის ზედა ნაწილი და ნიკაპის ქვემოთაც შეაღწიოს. ამის შემდეგ მას სპეციალური ფირფიტა აქვს ცხვირის ნაწილზე მოთავსებული. კარგად დავაწევით, რომ ეს ზედა მხარე დაფაროს და არ მისცემს საშუალება, რომ აი ამ ინფიცირებულმა წვეთებმა შეაღწიონ მის შიგნით. შესაძლებელია 2-3 საათის განმავლობაში გამოიყენოთ ერთჯერადად. მოხსნა უნდა მოხდეს გვერდითი ნაწილებიდან, თუ კი მას აქვს ზონარები ურზე გადასატარებელი, ან თუ კი აქვს შესაბამისად თავის უკან შესაკრავი ზონარები, იმ ზონარებს ხსნით და გვერდიდან ვიხსნით მას. აი ასე, თხილად და შემდეგ ვათავსებთ სპეციალურ ნარჩენების გაკუთვნილ კონტეინერში. თუ ჩვენ გვაქვს მრავალჯერადი გამოყენების ნიღაბი, ამ შემთხვევაში თან უნდა გქონდეს რაიმე ცელოფანის პარკი. ვათავსებთ იმ ცელოფანის პარკს, კეცავთ კარგად და ისე ვათავსებთ ჩანთაში, რომ სახლში მისვლის შემდეგ ხელთათმანიანი ხელით უნდა ამოვიღოთ, ცხელწყალში სარეცხ საშუალებებთან ერთად უნდა გავრეცხოთ. ხელთათმანიანი ხელით თუ კი ვრეცხავთ, ან სარეცხ მანქანაში. შეგახსენებთ, რომ COVID-19 ვრცელდება რესპირატორული გზით ინფიცირებული ადამიანის ხველების ან ცემინების დროს. ადამიანი ასევე შეიძლება ინფიცირებული გახდეს ჯერ დავირუსებულ ზედაპირზე და შემდეგ საკუთარ თვალებზე, პირზე ან ცხვირზე ხელის შეხებით.
ვინაიდან რესტორნები და საზოგადოებრივი კვების ობიექტები აგრძელებენ მუშაობას, საინტერესოა როგორია მათი რეკომენდაციები თანამშრომლებისათვის. COVID-19-ის გავრცელების თავიდან ასაცილებლად დაიცავით უსაფრთხოების 5 ძირითადი წესი. Დარჩეთ სახლში, თუ თავს შეუძლოთ გრძნობთ, გაქვთ რესპირაციული სიმპტომები, ხველა ცხელება, სუნთქვის გაძნელება. Ხშირად დაიბანეთ ხელები საპნითა და წყლით არანაკლებ 20 წამის განმავლობაში ან დაიმუშავეთ სპირტის შემცველი ხსნარით, განსაკუთრებით საკვების მომზადებამდე და მომზადების შემდეგ, სხვადასხვა ზედაპირზე შეხების შემდეგ და აგრეთვე ნარჩენების გატანის დროს. Გაწმინდეთ და დაამუშავეთ სადეზინფექციო ხსნარით ხშირად შეხებადი ზედაპირები, მაგალითად კარისახელურები, სალარო აპარატები, სკამები, მაგიდები, დახლები და სველი წერტილები. Გამოიყენეთ პირბადე დახურულ სივრცეში, ყოველთვის ღია სივრცეში, მაშინ როდესაც დისტანციის დაცვა ვერ ხერხდება. Დაიცავით რესპირაციული ჰიგიენა, ხველისა და ცემინებისას აიფარეთ ერთჯერადი ცვირსახოცი ან მოხრილი იდაყვი და დაუკოვნებლივ დაიბანეთ ხელები. Рекомендации медиа организациებისა და ჟურნალისტებისათვის COVID-19-თან დაკავშირებით. COVID-19-ის გავრცელების მინიმუმამდე შესამცირებლად რეკომენდებულია 2 მეტრამდე დისტანციის დაცვა ჟურნალისტებსა და რესპონდენტებს შორის, ასევე თვით ჟურნალისტებს შორის. Ინტერვიუ უნდა წარიმართოს მიკროფონის დამჭერი გრძელი ჯოხით მიკროფონის ღრუბლის გარეშე. ინტერვიუს დროს მედიის წარმომადგენლებისთვის რეკომენდებულია პირბადის გამოყენება. ინტერვიუს დასრულების შემდეგ აუცილებელია მიკროფონის მთლიანი корпуსის, კამერის და ყველა სხვა ნივთის, რომელსაც მუშაობის პროცესში ხშირად ეხებიან, სველი წესით გაწმენდა ან სადეზინფექციო ხსნარი დამუშავება. Самушаус დასრულებისთანავე რეკომენდებულია პირბადის მოხსნა პირბადის გარეზე და პირთან შეხების გარეშე. გადაგდება სანაგვე ხუთში და ხელის დაბანა არანაკლებ 20 წამის განმავლობაში საპნითა და წყლით, ან ხელის დამუშავება სპირტის შემცველი ხსნარით. Ну гададеб гверзе сицоцхлис. Дайцави усаптхоების წესები. Დღეს ამით გემშვიდობებით შეგახსენებთ, რომ ეს არის რუბრიკა გაიგე მეტი COVID-19-ზე, რომელიც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად მზადდება და ის გაეროს ბავშთა ფონდისა და ამერიკის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს მხარდაჭერით ხორციელდება. Პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებთ, კარგად ბრძანდებოდეთ.